მეგობრებო, რო ვთქვი Brawl Stars-ზე გადავიღებ კიდე ეხლა ვიდეოს მეთქი. აი Brawl Stars-ში შევედი და გადავიღებ აქაც ვიდეოს. და ეხლა მერე ძალიან დაგემშვიდობებით მართლა. მერე მოვრჩები ვიდეოებზე და დამიწერეთ კომენტარები რეები გინდათ რომ გადავიღო ვიდეო და მაგას თუ რამე სხვა მითხარით, მაგას განმოვიწერეთ და მაგაზე გადავიღებ ვიდეო. და აი ამ ორ ვიდეოზე, PUBG-ის ვიდეოზე და Brawl Stars-ის ვიდეოზე და დალაიქეთ და გამოიწერეთ ვინც ახლები იქნებით. ამჟამად ის არის, ეხლა Brawl Stars გეთამაშები და ვის რა თამაში გინდათ დამიწერეთ და იმაზე გადავიღებ ვიდეოზე. აი ჩემი ბრავლერები, მე ისე ბევრი ბრავლერები არ მყავს. მე დიდი ხანი აღარ მითამაშია Brawl Stars-ი, წაშლილი მქონდა, მაგრამ ისევ განმოვიწერე. და აი ესენი მყავს ეხლა ბრავლერები. აი ეს მყავს. ეს მყავს. ეს მყავს. ეს მყავს. ლეონი მყავს. მორტისი მყავს. ტარანი მყავს. და აი ტარანზე რა მაგარი სკინია. აი ფრანკენი. აი სჰადე. აი სჰადე მყავს. სჰადე ცოტათი ისენი მაქვს საყიდელი სკილები. აი ისა ცოლი მყავს ესა. ცო. ესა მყავს 21 რანკიანი. და ესა. Maximum power. აბა ხო იცით ეს რომელი მიდანაა მურთმინიდან? Buzz Lightyear at your service. ლეონზე ვიყიდო თუ რაზე ვიყიდო, აბა? შენზე ვიყიდი რაღაცას. ვყიდულობ მეგობრებო. ესენი მყავს მეგობრებო, ბევრი არაფერი არ მყავს. ცოტა ხანში ამას ავიღებ. 8 დისკს ავიღებ ცოტა ხანში. მერე შეიძლება ეს ავიღო რობოტი. ან მოიცადეთ ვნახოთ ამ ბომბის მერე რას ვიღებ, რევივნებს ვიღებ. მერე ვნახავ ვინებს ვიღებ. ეხლა ვნახავ. აი ამას ავიღებ ბეყერონს. აი ამ ტიპს. ბებერი რო არის. ამის მერე ეს მეძლევა და ამ ეპისის მერე ყვავი. მაგრამ ესენი არ შეედრება იმ ბრავლერს, ეს რომ მინდა და ნახვა კიდე სად არის ისა. მოიცადეთ მეგობრებო. ვიპოვო სად არის. აი ეს მინდა კი ეს მინდა. მოიცადეთ კიდე განახოთ. ვიპოვა ისა ის ბრაულერი. ის ბრაულერი ნახო ვიპოვა. მოიცადეთ მეგობრებო, აქ ნახო ვერ მიპოვია იმაში. ვნახო სად არის. ვერ მიპოვია ეგ სკინი მეგობრებო. სკინი კი არა, ბრავლერი. ბიჭო, კი, მაგრამ ჯერ არ მომიყვანია. ჯერ არა ძმა, ჯერ არა. მეგობრებო, ერთ წუთი ჩავრთა. ხო გახსოვთ მეგობრებო ეს საიდანაა? ზოგიერთებს ბაგი რო აქვთ და ძალიან ბევრი ის რომ აქვთ პიცები. ეს პიცების აღების ისა მე პიცების აღებისია. არის ის რომ იყო ისა რა ქვია იმას? სპანჯბობისა. ფულს რო იღებდნენ და რო ყიდულობდნენ იმას. ქვენზე კარგად ვიცი. აი 450 უნდა ავიღო და იმას ვიყიდი. კი ბატონო, აი მე დავიწყე ცოტა ბიჭო. კი ბატონო. ბიჭო, რა შედი, რა ჩაგიწყო მე? რა ჩაგიწყო? რა ბრავლერი გინდათ მეგობრებო? იმაზე დამიწერეთ და იმაზე ვითამაშებ შემდეგ ვიდეოზე. ამჟამად ლეონიზე ვიქნებდი მე, ამჟამად ლეონზე ვითამაშებ, იმიტომ რომ მე ხო არ ვიცი რეებს მიწერთ და ამაზე ვითამაშებ. გამოიწერეთ ეს YouTube, ეს ისა. ეს YouTube არხი გამოიწერეთ და დაალაიქეთ. დამეხმარეთ რომ 100 გამომწერი ან 200 ან 1000 გამომწერი ავიყვან. დამეხმარეთ რომ ავიყვანო და თქვენი დახმარება მჭირდება მე. ბუმ ბუმ. Yes, yes, yes! Untouchable. Ah! Don't make me get Nita. What's this? ბიჭო, რავი, რა მინდა ნახეთ რა, გაშენებების ამ თუ გამიგეწიეთ რაღაცა. აუ ეს მენა ესეთი ბრავლერი რო ისვრის იმენა მეძიძღება. არა ხა ეს ხე დავამთავრე. მე Brawl Stars ისე ძალიან არ ვთამაშობ, იმიტომ რომ Brawl Stars-ი რაღაც არ მევასება, იმიტომ რომ მუღამით დავუკარგე და აღარ ვთამაშობ. და ამიტომ ბოლო ჯერ განვახებთ რა ბრავლერი მიყავს, აი. ესენი მყავს, მე ის ძირითადად ძლიერი არავინ არა მყავს აქ. ძირითადად ძლიერი არავინ არ არის, აი ამის გარდა. Too pretty for pain. ამაზე საყიდელი მაქვს 2000 მინა ფული. 2000 მინა ფული. ამაზე უკვე მაქვს დამიგდო ამაზე ისა კიბერზარიადი ის ცეცხლოვანის ისა. მე ამჟამ მე Brawl Stars-ის მუღამი აღარ მაქვს და ისე აღარ ვთამაშობ. მე ამას ვითამაშებ მაშინ თუ დამიწერთ. და რა დამიწერთ რა რა ვიდეოებს რასაც დამიწერთ რა კომენტარები დამიწერეთ და. რა თამაშებსაც დამიწერთ, იმ თამაშებზე გადავიღებ ვიდეოს. თუ რამე სხვა თამაშს მეტყვით, იმ თამაშს გადმოვიწერ და მაგაზე გადავიღებ ვიდეოს. და ამჟამად მე გემშვიდობებით ნახვამდის და ელოდეთ შემდეგ ვიდეოებს. შემდეგი ვიდეო შეიძლება გამოვიდეს ხვალ ან ხვალზე. უფრო სწორედ შეიძლება გამოვიდეს ხვალ ან ზეგ ან ხვალზე. ამიტომ ამჟამად გემშვიდობებით. შეიძლება ისა შეიძლება ბლოქ ფრუტის ვიდეო გადავიღო და მე რო ავალ 2000 ლეველზე შევებრძოლო ლევიაფანს. ეს იმენა ის დავასპოილერე რომ იცოდეთ და რო არ ელოდოთ. მაგრამ შეიძლება მაგის ისიც არ იყოს და ის სხვა ვიღაც მოუკლა. მაგას უკვე აღარ დავასპოილერებ. და ამჟამად მე გემშვიდობებით. ნახვამდის. იმედი ამ ვიდეოზე ის იქნება აქტივი და თუ ბევრი აქტივი იქნება ამ ვიდეოზე, ან ყველა ვიდეოზე თუ ბევრი აქტივები იქნება და ბევრი გამომწერები და ბევრნი დაალაიქებთ, შეიძლება მით უფრო მაგარ-მაგარი ვიდეოები დავდო და მით უფრო კარგი და კარგი იუთუბერი გავხდეთ. ამ და ეს არის უფრო მაგარი ვიდეოები მექნება. ის არის რომ ეხლა მე უბრალოდ 12 წლისა ვარ. 18-ის რო ვიქნები, რამდენიმე წელი 18-ის რო ვიქნები, ჯარში უნდა წავიდე და ჯარიდან რო ჩამოვალ, მერე ისევ დაგიბრუნდებით. იმიტომ და ის არის როცა გავხდები 18 წლის, გეტყვით და ჯარში რო წავალ, მერე იმის მერე აღარ დაიდვება ვიდეოები და ჯარიდან რო ჩამოვალ, დავდებ ამ ვიდეო, გავაგრძელებ ვიდეოების დადებას და ამჟამად გემშვიდობებით. ახლა მე გემშვიდობებით, მე წავალ, დავამთავრებ ამ ვიდეოს და გავაკეთებ ჩემ საქმეებს. ნახვამდის მეგობრებო და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. ნახვამდის მეგობრებო.